გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე და წავიდა. მოდით ავარჩიოთ ის, რის გარეშეც დასვენება არ შეიძლება. წარმოვიდგინოთ, რომ მივდივართ პლაჟზე, კარგად უნდა დავისვენოთ, ყველა დატრიალებიდან თითო-თითო რამ ავირჩიოთ და რა თქმა უნდა დავალაიქოთ და გამოვიწეროთ. აბა ვნახოთ რას ავირჩევდი პირადად მე. აი ეს სლანცები, ქოშები თუ რაც ქვია, ძალიან მომწონს. დავტოვოთ დანარჩენი დავატრიალოთ. შემდეგ ძალიან მომწონს აი ეს ქვედაბოლო, უნდა იყოს გამჭვირვალე წესით იმისათვის, რომ პლაჟზე წავიდეთ, არ უნდა იყოს ძალიან ისეთი რაღაცა მსუბუქი ნაჭრის უნდა იყოს რა, მოკლედ და გამჭვირვალე უნდა იყოს. აი ეს მომწონს ძალიან. შემდეგ მომწონს ჩანთა, ძალიან კარგად გამოიყურება, ზუსტად მაგისათვის არის, რომ პლაჟზე წავიღოთ და აი ამ ქვედაბოლოს ძალიან შეესაბამება. შემდეგ ძალიან მომწონს სათვალე, ძალიან მომწონს ეს სათვალე. მე სხვათა შორის სათვალე ნაკლებად მიხდება, მაგრამ აი ეს მომეწონა, სავარაუდოდ მომიხდებოდა და რადგან სხვა ვარიანტი არა გვაქვს და მაინც და მაინც აი ეს კუპალნიკი ამოგვივიდა, იყოს ეს ბევრი ლაიქები და კომენტარები, მე პირადად ძალიან მომეწონა, ძალიან მაინტერესებს მეორე ნაწილში რა იქნება, ამიტომ 1000 ლაიქის მერე აუცილებლად გელოდები მეორე ნაწილში. აბა ვნახოთ ერთად რა იქნება. გამომიწერე და შევხვდებით.